ბორჯომის ხეობა, სოფელი ჩითახევი. აქ საქართველოს 8 რეგიონიდან 50-ზე მეტი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი შეიკრიბა. ახალგაზრდული მედია კავშირის ინიციატივითა და ორგანიზებით მათ ერთი განსხვავებული და ემოციებით დატვირთული დღე ჰქონდათ. პროექტი აქტიური ცხოვრება ჩემი სტიქიაა უკვე წლებია ეს პროექტი რაც ხორციელდება რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის აწყობს სხვადასხვა სპორტულ და კულტურულ აქტივობებს მათ შორის ძალიან ბევრ უპრეცედენტო ღონისძიებას პროექტი აქტიური ცხოვრება ჩემი სტიქია ამჯერად ასე გაგრძელდა. ახალგაზრდული მედია კავშირისა და რაფტინგჯის ორგანიზებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებმა მასშტაბურ სპორტულ და კულტურულ ღონისძიებებში მიიღეს მონაწილეობა. წლევანდელი პროექტი წინამორბედებისაგან ერთი განსაკუთრებულობით გამოირჩეოდა. მასში მონაწილეობას აფხაზეთიდან, კერძოდ კი გალის რაიონიდან ჩამოსული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები იღებდნენ. მადლობა მინდა უთხრა მე მედია კავშირს, იმიტომ რომ უპირველეს ყოვლისა გადაწყვიტა რომ ასეთ ღონისძიებაში მონაწილეობის მისაღებად მოეწვია აფხაზეთიდან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და ეს მათთვის არის განსაკუთრებული ემოცია ეს ის ახალგაზრდები არიან რომელთაც აქ ცხოვრების ჟინი აქ საოცარი ნებისყოფა და ახერხებენ იმას რასაც ჩვენ ახლა უყურებთ აქ რაც შეეხება თავად აქტივობებს, მონაწილეები ერთმანეთს კულინარიაში, პეინტბოლსა და ზიპლაინში შეჯიბრებოდნენ. კულინარიული დუელი თბილისის მერიის გუნდმა მოიგო. ზიპლაინი, რომელიც სპორტის ექსტრემალური სახეობაა და ბაგირით მდინარის, ამ შემთხვევაში მტკვრის გადალახვასა და პარალელურად კალათებში მაქსიმალურად მეტი რაოდენობის ბურთების ჩაყლას ითვალისწინებდა, ხონის მუნიციპალიტეტის გუნდის გამარჯვებით დასრულდა. პეინტბოლში კი საუკეთესო წოდება ქობულეთის მუნიციპალიტეტის გუნდმა მოიპოვა. ძალიან მიხარია პირველად ვიღებ მონაწილეობას. და არ მინდა რომ დასრულდეს, მინდა კიდე რომ ვითამაშოთ და გავიმარჯოთ. მაგრამ წაგება და მოგება მეგობრები არა როგორც ვიცით. ძალიან გამაყოფილი ვარ. ყველაფერი კარგად იყო, ძალიან მაგარი იყო, ძალიან ექსტრემიარი და კიდევ გავბედავდი დიდი სიამოვნებით და იმედია რომ უფრო ხშირად ჩავერთვებით ესეთ ღონისძიებაში და ვიცხოვრებ ჯანსაღი ცხოვრებით. ძალიან კარგი იყო. ასევე გამართა ინტეგრირებული კონცერტი, რომელსაც შეჯიბრის სახე არ ჰქონია. და საერთოდ, როგორც თავად ორგანიზატორები და მონაწილეები ამბობდნენ, აქ შეჯიბრზე და გამარჯვებაზე ბევრად მნიშვნელოვანი სხვა რამ იყო. როგორც ჩვენ ნახეთ, უყოლან დავინახეთ, რომ ადამიანები იყვნენ ძალიან ბედნიერები და ესეთი გარემო საერთოდ ხელს უწყობს, საერთოდ სპორტის განვითარება, შეჩემულობით და სპორტის განვითარება ხელს უწყობს ამ ადამიანების ინტეგრირებას ცხოვრებაში. მაგრამ როდესაც არის ექსტრემალური სპორტის სახეობა, როდესაც არის გასართობის სახეობა, როდესაც არის ესეთი ვიტყვიან ძალიან მრავალფეროვანი ინკლუზია, ეს გაცილებით ფართო ურთიერთობებს უწყობს ყველა დღევანდელ წესებში ჩამოსულები არიან გალიდან და ყველა რეგიონიდან. ჩავთვალოთ, რომ ეს არის პატარა ინტეგრაციის მოდელი ესე შევხედოთ, რომელიც ნელ-ნელ ალბათ გავრცელდება, უფრო განვითარდება და უფრო ფართო მასშტაბი ექნება მომავალში. ჩვენი მიზანი არის ამ პროექტის, რომ რაც შეიძლება მეტი კომუნიკაცია დამყარდეს საქართველოს სხვადასხვა რეგიონში მცხოვრებ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს შორის, მათ გაცვალონ საკუთარი აზრები, დამეგობრდნენ, გამოავლინონ საკუთარი უნარჩვევები და ჩვენი მიზანია ასევე თანაბარი უფლებრივი მდგომარეობის დამკვიდრება ჩვენს ქვეყანაში, სადაც ნებისმიერი ადამიანისთვის ხელმისაწვდომი იქნება სპორტის თუ კულტურის ესეთური სახეობა. ურთიერთობები დაიწყო. საქართველოს სხვადასხვა ქალაქებიდან შეკრებილმა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებმა ერთმანეთი გაიცნეს. ეს ყველაფერი კი როგორც ახალგაზრდული მედია კავშირი გეგმავს, კიდევ უფრო მასშტაბურ სახეს მიიღებს და საერთაშორისო გახდება. აქ, ამ ხეობაში მომავალ წელს ერთმანეთს რაფტინგში გაეჯიბრებიან და თუ ყველაფერი გეგმის მიხედვით განხორციელდა, ეს მსოფლიოს მასშტაბით უპრეცედენტო შემთხვევა იქნება. ვერ მალავ ჩემს ემოციებს მართლაც. ძალიან მინდა რომ ესეთი აქტივობა ძალიან ხშირად იყოს და ხშირად ვიყო ჩართული. და ეს ჩემთვისაც კარგი იქნება. ძალიან მომეწონა ყველაფერი აბსოლუტურად და კიდე მინდა რომ ანუ გაგრძელებს და არ დასრულდეს და